ამოჯოვადის არის JavaScript-ის ვიდეო გავკეთილი ნომერი 17. ამ ვიდეო გავკეთილში ახსნათ event handler-ები. ეს ერთხელ უკვე გამოვიყენეთ, ახლა ამას წავშლით, განახლეთ როგორ ვაკეთებ ამას. მაგალითად შევქნათ HTML გვერდზე ღილაკი, button. Და event handler-ი არის ნებისმიერი ატრიბუტი, რომელსაც აქვს JavaScript-ის ხარდაჭერა. ეს შეიძლება იყოს მაგალითად on click. როგორც წინაზე გავაკეთეთ, on click-ში შეგვიძლია ჩავუსვათ ფუნქციის სახელი, რაც ამ ფუნქციას ამუშავებს ჩვენ გვერდზე, ამ ღილაკზე. მაგრამ შეგვიძლია საერთოდ ფუნქციის სახელი არ შევწეროთ და ჩავწეროთ სრულიად მთლიანი კოდი აქვე, მაგალითად. Так, ჩავწეროთ ტექსტი. მაგრამ ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ, როდესაც ატრიბუტში ვწერთ JavaScript-ს, ბჭყალები არის მხოლოდ ატრიბუტის მარეგულირებელი. ამიტომ აქ უნდა ჩავწეროთ ერთსალიანი ბჭყალი. Თუ იწერება შრიფტით და ბჭყალის ნიშანით ორსალიანი, ჩვეულებრივი პირდაპირ დაჭერით ერთსალიანი იწერება. Ანუ ასე თუ დავწერთ, JavaScript-ისთვის განსხვავება არ იქნება, ხოლო HTML გაარკვევს, რომ ეს ატრიბუტი არ არის და JavaScript-ის კოდის ნაწილია. Აქ შეგვიძლია უკვე ტექსტი ჩავწეროთ ახლა. JavaScript-ის handler box-ი. ეს event handler-ი დაკლიკების შემდეგ უშვებს ამ JavaScript-ის კოდს, რაც აქ უკვე მითითებული. როგორც აღიხსენეთ, არ არის აუცილებელი მთლიანი კოდი აქ ჩავწეროთ. შეგვიძლია აქ შევქნათ ფუნქცია, რომელ ფუნქციაში გვეწერება ეს და ფუნქციის სახელი რომ მივუწოდოთ აქ, რადგან JavaScript-თან დაკავშირებულია ეს გვერდი, ავტომატურად იგივეს გააკეთებს. მაინც ყოველშემთხვევაში გავხსნათ, ღილაკს დავაჭიროთ და გადაკეთეთ JavaScript-ის alert box-ი, რადგან მივუწოდეთ document write. ეხლა რაც აღიხსენეთ, ფუნქცია გავაკეთეთ ჯობია. ეს კოდი გადმოვიტანოთ. აქ შეგვიძლია ჩვეულებრივი ბჭყალები მოვწოდოთ. და ამის სახელი აქ. და წესით იგივე უნდა მოხდეს. როგორც გითხარით, ფუნქციის სახელით შეგვიძლია იგივე გავაკეთოთ, როგორც აქ JavaScript-ის კოდის წერით. რაც ბევრად უკეთესია, რადგან HTML ფაილი არ შევავსოთ JavaScript-ის კოდებით. რა თქმა უნდა, ნებისმიერ კოდის ჩაწერა შეგვიძლია, მაგალითად მეორე ფუნქცია შევქნათ, რომელსაც დავარქვათ test2 და აქ კიდე alert-ი გამოვიტანოთ. არასწორად დავწერა. აქ JavaScript-ის alert box-ი დაბლა უნდა გვეწერა. დავკოპიროთ ეს. მაგალითისთვის იყოს ეს. ახლა test2-ს არ ვიყენებს საერთოდ ამ ფუნქციას, ამიტომ ცალკე ღილაკი შევქნათ. აქ მივიწერთ test2, რომელიც ამ კოდს გამოიყენებს, ხოლო პირველ ღილაკზე დაჭერისას გამოიტანს ამ კოდს. შევინახოთ ორივე. პირველს დავაჭერთ გადაკეთება მთლიანად JavaScript-ის ტექსტად. მეორე ღილაკს დავაჭერთ, უბრალოდ text box გამოიტანს. ასე მოქმედებს event handler-ები, ახლა გისმენთ სხვადასხვა ტიპის event handler-ებს. მაგალითად, on click-ის მაგია რომ ჩავწეროთ აქ on mouse over. იგივე რაც CSS-ში ახსნილი hover-ი, mouse-ის გადატარებისას რა უნდა მოხდეს. alert box-ი გამოდის დაკლიკების გარეშე, რადგან mouse over-ი გვაქვს მითითებული, ანუ mouse როგორც გადავატარებთ, ეგრევე ეს box-ი ამოვარდება. ეხლა თუ უბრალოდ მივალ და არ დავაკლიკებ, პირდაპირ ამოხდა ეს უჯრა, რადგან event handler-ი არის on mouse over. ასევე გვაქვს on mouse leave. როგორც არის, აქ ჩამონათვალიც არის. Mouse ვატარებ და როვტოვებ მაშინა შევა მხოლოდ. On mouse over-ით როგორც კი გადავატარებდი მაშინა შევოდა, ეხლა mouse რო ვაშორებ ამ ღილაკს, მხოლოდ მაშინ გამოდის ეს უჯრა.
ამის გარდა კიდევ გვაქვს სხვა რამოდენიმე event handler-ი, რა თქმა უნდა ყველა შეიძლება ვერ ახსნათ დღეს დღევანდელ გაკვეთილში. შეგვიძლია body tag-ში მოვთითოთ on load. Çavtarı tak rahime magalda çisaydı çatırsın. Tak sahili mi oldu tavuk sabır. Ne var herhalde konuda ubral teksi yok saydı da zalen sırapati tür teba şeyle ba vermek de tür sertat çatır tuhaf teba var mı şey gözüyle yamıştıs rahime suratı mı oldu sabır. Link slavı kopyalıp kavuşuyor sanam bolunda çay turteba. Ve çünkü sadece çay olmaz. Ve her atma onda am suratis çay turta süpa metin turda çayırdeba. Da imedi o pratol saçını ekleba. Tavara fırçot. Alırdım burada yarak teva. Sanam suratı er çayı durteva. E suratı uko çayı durta bolumda. Da Rogorski çayı durta maşino gamoytan da isuncura. Ruh saydı çadır tuğluya. Ese mokumedebiz. On load. Ekhla albat uko mihutabı dit. Rastin şnaus. Event handler abi. Event handler yaris. HTML atribut abi. Romlebits. Romlebsat xardacı rakt. JavaScript is. Da şekuzliyo. JavaScript is. Funkciyevi gamoviqenot titkoul iset objektebshi inputi a ikneba es tu sva romelis khars uchers am event handlers shemde guda gutilebshi ratkomonda am apps upro ganorzot da davizqebt interaktivulobis minichebas rats ertet qolase mnishnelovani nabijia web developmentshi tu es video dagekhmarat an mogitsonat autserot moitsonat video da gamoizert arxi da momol shekhodramda.